ლარის კურსი დოლართან მიმართებაში დღეს კიდევ დაეცა. Რუსთავის სავალუტო ჯიხურებში 1 დოლარის შეძენა მოქალაქეს 1 ლარად და 99 თეთრად შეუძლია. Რაც შეეხება ბანკებს, დღეს დოლარის ყიდვა დაახლოებით 2 ლარად და 6 თეთრად იყო შესაძლებელი. Როგორც მოლარე ოპერატორები ამბობენ, უახლოეს მომავალში ლარი დოლართან მიმართებაში კიდევ რამდენიმე პუნქტით გაუფასურდება. ლარმა დაცემა ჯერ კიდევ გასულ წელს დაიწყო, რამაც პროდუქტებზე ფასების ზრდა გამოიწვია. Ეს დღეობით 1 დოლარი შეძენა შეიძლება ლარი და 99 თეთრად. ყიდველს უჭირს ყიდვა, ბანკებთან დაკავშირებით პრობლემები აქვს. Პლუს კიდე სურსათზე რაღაცა ცოტა ცვლილებები არის, ცოტა მომატებები და რაღაც და რა თქმა უნდა ის ხო ბიუჯეტს საოჯახო ბიუჯეტს რაღაც ნახეთ აწובה. მან არის როღებულობდი გურიაში სიტყვაზე 50 და ეხლა ჩავედი ნანახევრად 5 არ გამიხსნეს. 5 რო უბრალოდ მენახა 5 2 ლარზე ნაკლებად არ გაგატან კილოს. მიზეზი რა არის? მიზეზი ისაა რომ დოლარის მაღალი კურსი.